გადავირბინოთ ესე იგი პირველი ხუთი წიგნი ჩვენ ვისაუბრეთ სამყაროს წარმოშობა პირველ წიგში არის ბიბლიაში 66 წიგნია კიდე შეგახსენებთ 66 წიგნია ორი ნაწილია ძველი აღთქმა 39 წიგნი ახალი აღთქმა 27 წიგნი მთლიანობაში 66 წიგნი 1189 თავიერი იმეორე 1189 929 არის ძველი აღთქმის 260 ახალი აღთქმის არის 31102 მუხლი ახალი აღთქმის 7957 მუხლი 23155 მუხლი ძველ აღთქმაში ცნობისათვის ეხლა რატო ვიძახი ამას ბიბლიის 3/4 დათმობილი აქვს ძველ აღთქმას შემთხვევით არ არის ეს ბიბლიაში გამორჩეულად მთავარი ორი წიგნი არის 66-დან აი თავ ყველა კარგია ფუნდამენტალური წიგნი რომელიც გასაღები ეს არის პირველი წიგნი ძველი აღთქმის დაბადება რო ქვია 50 თავი და მათეს სახარება მათედან 28 თავი მათესდან სახარება არის 28 თავიანი ეს ყველაზე შედარებით გრძელი ვიდრე მარკოზი 16 თავია ლუკა 24 თავი და იოანე 21 თავი ხომ ეს ჩვენ ვიცით ასე თუ ისე ეხლა ძველი და ახალი აღთქმა ეს ცალ-ცალკე თაისენია თუ რა არის ჩვენ რა ვისწავლეთ ვისწავლეთ სამყაროს შექმნა განსაკუთრებით ფუნდამენტალური წიგნი არის დაბადება რო ქვია განსაკუთრებით ორი თავი პირველი და მეორე თავი ვინც ამ პირველი ორ თავს ისე აიღებს რომ არანაირი ის არ შეიტანს იმას უადვილდება მთელი წიგნის საკითხვა აი რო წერია პირველივე მუხლი პირველი თავის თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა თავდაპირველად ესე იგი სანამ რამე შეიქმნებოდა იყო არსება ღმერთი და მისი თვისებები ატრიბუტები 66-ში გამფენილია ამიტომ კითხვის პროცესში ჩვენ პარალელზე თან ვსწავლობთ ღმერთის თვისებებს ბუნებას ვინ არის ეს პიროვნება თუ იდეა არის ლიბერალურმა თეოლოგიამ როგორც პიროვნება ამოიღო ბიბლიიდან და იდეა დაასაღა და აქეთ გლობალური ხასიათია მიანიჭა ამას და რელიგიური ეკუმენიზმი დაგვისახა და ამიტომ არის მუსულმანი შეეხეთება ერთად კათოლიკე მათ ერთად ლოცულობენ ეს ანტიბიბლიურია ეს კრეხელობა არის სწორი არ არის არ შეიძლება ეს ღმერთი პიროვნება და ის პიროვნება ღმერთი თავისი დადებული წესებით გთხოვს ცხოვრებას მას შექმნა ეს სამყარო ეს ახლა შექმნა ადამიანისთვის მაგრამ ყველაფერი შექმნა თავისთვის თუ რატომ ვერ მეკშევეკამათებით იმიტომ რომ ყველაფერი მისგან მისი და მისკენ მიილთვისო ამას გვეუბნება სულიწმინდა რომაელთა წერილში რა ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ ბიბლიის პირველ წიგნიდან სამყაროს წარმოშობა პირველი ორი თავი ორ ნაწილად შეიძლება გაიყოს 50 თავიანი ეს წიგნი პირველი 11 თავი და მეორე 12-დან 50 თავი ძირითადად ჩვენ სამყაროს წარმოშობა ვგებულობთ ცოდვის შემოსვლას ედემის ბაღის ისტორიას გავეცანი ცოდვა როგორ შემოვიდა მეორე პირველი კაცობრიობის საშინელი კატასტროფა რით იყო გამოწვეული ცოდამ მასშტაბური ხასიათი მიიღო და 12 თავამდე ჩვენ ვგებულობთ წარღვნის ისტორიას და ერთი ოჯახი აგრძელებს ნოეს ოჯახი 800 კაცობრიობის რეპროდუცირებას აგრძელებს სემი კამი აფეთი და მას მერე კაცობრიობა გლობალურად არასოდეს არ განადგურებულა ესე იგი ჩვენ აი ახლა ჩვენ პირადად ჩვენ დღევანდელი კაცობრიობა ვინც არის ჩვენ ვართ უკვე ნოეს ოჯახიდან სამი შვილი იყო სემი კამი და იაფეთი გამრავლება მამ სამი შტოდან არის სემიტური მოდგმა რომელიც ბიბლიაში არის ისრაელიერი არაბულიერი და არის სხვადასხვა კონტინენტზე გაფანტული ენები, რომლებიც სადავო შეიძლება იყოს ზოგმა მიაკუთვნოს თავის თავს ქანაანული წარმოშობის ქამის შვილიშვილი იყო ქანაანი და იაფეტი. ევროპული ძირითადად მოსახლეობა იაფეტურ შტოს ეკუთვნის, როგორც გითხარი და არაბული და ებრაული სემიტურს და დანარჩენები შეიძლება გადანაწილდეს. სად ვიქნებით ჩვენ ეშმაკმა უწყის, მაგრამ ამასაც მნიშვნელობა აღარა ქრისტეს მერე. მაგრამ ისტორიამ სწორი სურათი დაგვიხატა სასკოლო ისტორიაში ჩვენ მაიმუნიდან წარმოშობას გვასწავლიან და რაღაც ამებადან და ინფუზორიიდან და აფეთქებიდან ეს ისულე დარვინის თეორია ხომ რომელიც ადამიანი იყო და თვითონ საერთოდ და რა წერდა ესეც არ ნაკლებად რელიგიური წიგნი და წმენას ეყრდნობა ვიდრე მეცნიერებას ხომ დარვინმაც სიკვდილის წინ აღიარა სხვათა შორის ეს მაგრამ ვინმე შეისმინა ის ამ სისულელებს გვასწავლიან თემ სოფლიოს ინსტიტუტებში ამის თეორია გაბატონებული იმიტომ არის ჩვენ საქმე კარგად ყველანაირი გაჭირვება სახეზია ესე იგი მე-12 თავიდან 50-ე თავის ჩათვლით შესაქმნის წიგნი არის ერთი კაციდან, ესე იგი აბრაამიდან, რატო იძახი ამას? ამას ჩვენ შევხვდებით მათეს სახარებას წიგნის შოვისა იესო ქრისტეს ძისა აბრაამისა, ძისა დავითისა. ნახეთ, ძისა აბრაამისა, ძისა დავითისა. შეუდგებით მე დაწვრილებით ანალიზ, უამრავ ინფორმაციას ამაზე მოგაწვდით. და ერთობ საინტერესო არის ეს გენეალოგიის
ვებს გულყარა აქ გენეალოგიას ხვდებით შესაქმნის მეხუთე თავშიც პირველივე მუხლი მეხუთე თავის პირველივე მუხლი და ახალ აღთქმაშიც ხვდებით ამავე დროს ჩვენ ადამიანთან მოყოლებული მთელი ცხრათავიანი შთამომავლობის ისტორია პარალიპომენონის პირველ ციკლში გავეცანით მეგობრებო თუ გახსოვთ ხო ესე იგი მე12 თავიდან გებულობთ აブラამი როგორ არის მოწოდებული და აブラამიდან შვილი ისააკი იაკობი იოსები 4 პატრიარქის ისტორია არის ერთი კაციდან როგორ ვიღებთ ჩვენ ერთ ოჯახს იაკობის შვილიშვილი ესე იგი და როგორ ყალიბდება მე აქედან სახელმწიფო ერიდან ევერი ესე იგი ჩამონათვალში ევერი ებრაელი ის არის და როგორ ხდება მე ამ 70 სულის ეგვიპტეში რო შედის 430 წელი დუმს ღმერთი ისევე როგორც მალაქიადან იონენ ათლიტე 400 წელი და დუმს ძველი და ახალი აღთქმის ის არის თითქოს სამ დახურა პირი და არაფერი ინფორმაცია არ არის გადის 430 წელი და დევნილობაში მყოფ მოსეს უკვე მეორე წიგნი ამით იხსნება გამოსვლა დევნილობაში მყოფ მოსეს ერთმა უცნაურმა მოვლენამ მისი ცნობიერებას ყურადღება მიიპყრო ხედავს რომ დღისით მზისით მაყლოვანი ბუჩქი ალმოდებული იწვის და არც იწვის ცეცხლი არის და გააოცამ სანახაობამ ეს იყო ზებუნებრივი სასწაულის შემოსვლა ბუნებრიობაში და მოსე მაშინ იმყოფება 80 წლისა და მაშინდელი 80 წელი არაურიოთ რა დღევანდელი 80 წლის კაცი ხელში ატატებული უნდა ატარებენ კიდევაც აგერ შეულაშვილს მოსე ხლა ეს ძალიან მაგარი კაცია ასე წარმოიდგინა ალბათ მიქელანჯელო როცა თავის მარმარილოში ესეთ გამოაქანდა კაის გაოცდა ადგა მივიდა არიწვის არაფერი ხმა შემოესმა აი გაიხსნაცა და დაელაპარაკა რა მოხდა ჩვენ ეს ვისწავლეთ როგორ მისა დავალება როგორ უძალიანდება მოსე შეშინებული არის თუმცა მოწმენე კაცი ეს მთელი 40 წელი რა ხდებოდა მოსეს ცნობიერებაში ან მუდაბონოში ჩვენ არ ვიცით ერთი ვიცით რომ ოჯახი შექმნა ცოლი ყავს შვილი ყავს და წემსად ფარაონის კაზი აღზრდილი კაცი ლამის ფარაონად ამზადებდნენ ის ვინც შვილა წემსად მოგვევლენა პირველი წემსი გამოჩნდა ნუ ისტორიაში პირველი წემსი იყო აბელი და ვიცით მესაქონლე კაინის ძმა აი ესეც სიმბოლური დატვირთვა აქვს ბიბლიაში საერთოდ წემსობას და დიდი წემს მთავარი იესო ქრისტეა კარგი შედარება სხვა არის წემსი ხო მოწმუნე სხვართან არის შედარებული პირდაპირ კი არ უნდა გავიკეთოთ მოსე გაგზავნილი იქნა და აი ეს ერი გამოყავს და ისტორიას ჩვენ გავეცანით უკვე 6-4 წიგში როგორ ყალიბდება თაღმერთი როგორ აყალიბებს ამ ქაოტური მასისაგან 2 მილიონი ნახევარი ებრაელი როგორ იბარტყა ამ ოჯახმა 430 წლის მანძილზე და აი ვაი დაარაბის შემდეგ გამოდიან ტყვეობიდან და ახლა ადგილი ჭირდება ხო 2 მილიონი ნახევარ კაც და გამზადებული ის დაპირებული აღთქმა აブラამს რომისა და გადავიდა ისაკზე იაკობზე იესუზე ამის შესრულებად ჩვენ ვისწავლეთ. მე წესების ცემა ვისწავლეთ ლევიტელებში თაყვანის ცემა. მეორე ჯულის კანონში უამრავი ისენი შევისწავლეთ. მე ისტორიული მემები დავიწყეთ და ესეც შევისწავლეთ ისუნავინი როგორ იპყრობს შედიან და ძველი აღთქმა რომელიც მოხსენებულია ძველი და ახალი აღთქმა სინაის მთაზე. და როგორ შეღაღადებს ისრაელი რომ შევასრულებთ ამას. რა არის ეს აღთქმა? აღთქმა არის ხელშეკრულება, რომელიც გულისხმობს ორი ადამიანის ვალდებულები, ორი ადამიანი ვაიღებს შესრულებას. ამერთმა რომ დადო ისრაელერთან, ამერთმა კი შეასრულა, ამან არ შეასრულა. ამიტომ აუქმებს ეს თქვენ მამებთან რომ დადებული აღთქმა თქვენ რომ ვერ შეასრულეთო, მე მას ვაუქმებოდა და ახალ აღთქმასო ირემიასთან ეკითხულობ. და ეს ახალი აღთქმა ყო თქვენ გულებში და გონებაში. ჩავწერო და მე ვიქნები თქვენი უფალი და თქვენი ქლემი ჩემი. შვილიო ეს მე მეორდება ახალი აღთქმის ციგნებში ებრაელთა წერილი როქვია ეს ტერმინი ტექნიკური ტერმინი არ გახლავთ ეს არის ხელშეკრულება დაგაური მოლაპარაკება უკაცრავად მოლაპარაკება და ორივე მხარემ უნდა შეასრულოს ისრაელ მერმა ვერ შეასრულა ეს აღთქმა და პრობლემებიც დაეწყო ჩვენ ეს პრობლემები ვისწავლეთ მეფეთა ციგნებში და პარალიპომენონში ზუსტად აქ შევჩერდით როგორ გაიყო სამეფო ორად 722 წელს ასურეთმა დაიპყრო ისრაელიერის 10 შტო ჩtildeo სამეფო როქვია თუმცა 209 წელი ღმერთი უყურებდა ამას და არაფერი არ შეასმენინა 9 დინასტიიდან 19 მეფე თავკომბალა და თავქარიანი რო იყო და მოსპოს და გაანადგურეს სახელმწიფო და სამოქალაქო ომები დაიწყო ამ ერთ ერიკ ორად რო იყო გახლეჩილი ეს მოხდა 930 წელს, როდესაც სოლომონის მეორე ტახტზე ადის მისი რეგვენის შვილი რობოამი. იქით უკვე უპირისპირდება მას იერობოამი. ესეც ვისწავლეთ ხო, ახსოვთ გახსენების თვალსაზრისით. შემდგომ თვალყურს ვადევნებდით აღმასვლას, დაღმასვლას და თანდათანობით სპირალურად დეგრადაციას. რით იყო გამოწვეული? გამოწვეულიყო წარმართობით ჩრდილო სამეფო. განუდგა სამხრეთ სამეფოს და სამხრეთ სამეფოში, თუ იცით გეოგრაფიულად, ისტორიულად ისრაელი ერი არის ჩრდილოეთიდან სამხრეთზე გადაჭიმული, არა აღმოსავლეთიდან დასავლეთით, ჩრდილოეთიდან სამხრეთით. აი ესეთია მისი განთავსება ტერიტორიულად. და ის მიცემული ტერიტორიული აი ეს დაპირება ვერ გააფართოვეს ისრაელმა მარტივი მიზეზით. მეფეები მოდიოდნენ,
რომლებიც იგნორაციას უკეთებდნენ და არსებდნენ თავიანთ ტერიტორიაზე წარმართულ ღმერთების თაყვანისცემას. Ძალიან აქტუალურია ეს დღესაც რო იცოდეთ. Არაფერი არის ახალი. ზეს ქვეშ რა ხდება, არაფერი ახალი მართ მაგუთხრა ეკლესიასტეში. Ამის შედეგად, როგორც გითხარით, 209 წელს გავლის მერე 722 წელს ჩtildeo სამეფო გაუქმდა და გადაასახლეს იქით და წავიდნენ და გაიფანტრნენ. დარჩა სამხრეთ სამეფო. სამხრეთ სამეფო მიარსება 354 წელი. ხო, მოყოლებული 931 წლიდან ავიღოთ 10. ძველი წელთავი ხა იგულისხმება რა თქმა უნდა, არსებობა შეწყვეტას როგორც სახელმწიფო სუბიექტი 586 წელს. Da amasat çeçirebebi daha etçko. Çünkü amis historiyasat gavetsanet gansak utrebit. Ro dağım tarit. Neçta meure cegane. Romelis karga uli gagebit. Tebrevi kutkidan iko danakuli. İsrat çoğun sayro kutkidan danakuli. Vistavlet mepeta cegenebşi. Mesane meuta mepeta gansak utrebit. Da ak çoğun şevçerdit. Emoci ulim gitkoli çoğun. Sevdaşı şevido daro. Aysa uribe sakın cipo gakrada. Gada barakten. Toyo başı cavitin da. İremiya terili tatsilebs. Sınabili İremiyaz godeba bibliyaşiz. ჩვენ აქ შევჩერდით. ეხლა ბოლო წინასწარმეტყველი მალაქია ამ ეპოქაშია ზუსტად მაგემაში მოღვაწეობს ნეემია მალაქია და მალაქია არის რო წინასწარმეტყველებს იოანე ნათლისმცემლის მოსვლას წინამორბედი ესე იგი მესიას წინ უსწრებს იესო ქრისტეს პიროვნება რომელიც 6 თვით 6 თვეა განსხვავება იესო ქრისტეს და იოანე ნათლისმცემლის აი ეს მომზადებს გზას და მონანეების ნათლისმცემას დაიწყებს ეს ნაწინასწარმეტყველები არის მალაქიასთან მალაქია როგორც გითხარით არის 400 წელი ძველი წელთაღრიცხვით. აქ მთავრდება ძველი აღთქმის ისტორია, რომელიც აგერ დავიწყეთ სადღაც ქრონოლოგიასაც პირობითი არის მეგობრებო და ბიბლიაზე დაყნობით გეტყვით რომ სამყარო შექმნიდან 1656 წელი, აი დავამგოლოთ უკვე 2000 წარღვნა რო ხდება. 2000 წელი საკმარისია, როცა ძალიან ესეთი ძლიერი რეპროდუქცია ადამიანის გამრავლებისა, კარგი პირობები არის, ხანგრძლივი სიცოცხლე იცით, რომ ძველი პატრიარქები 930, 950, 966, 800, 500, 600 წელი ასე ცხოვრობდნენ. მე ცოდვას ისტორიაში გასლის შედეგად რო გავიდა შორს, სიცოცხლის ხანგრძლივობამ დაკლება დაიწყო და დავიდა 120, 110, 157, 175 და მერე და მერე 60 და მეფეთა ისტორიებში რომ შევედით ეს არის ძველი წელთაღრიცხვით მე-10 მე-11 საუკუნეები ხო ძველი წელთაღრიცხვით აქ უკვე მეფეები სიცოცხლე არის ძალიან ხანმოკლე დავითი 70 წელი სადღაც 60 წელი სოლომონი დანარჩენები 50 55 10 20 ზოგი დაპატარავდა სიცოცხლის ხანგრძლივობა დღეს ახლა ჩვენც ასეთ დონეზე ვართ არავინ დედამიწაზე არ ცხოვრობს 150 წელს შეიძლება ვიღაცა რაღაცა უკანასკნელი მოხიკანი ვნახოთ 105-10 წლის დედამიწაზე. მე არ ვიცი მაგალითად ახლა ისეც უნიკალური შემთხვევა იქნება, მაგრამ მას არც ტვინი მშავდება ალბათ და არც არაფერი უფუნქციოთ იქნება. ადამიანის სიცოცხლის ბიბლიური ასაკი განისაზღვრა 70 წელი და თუ კარგად 80 წელი. ესე იგი ფუნქცია რო შენარჩუნებულია მეტყოლება და რაღაც და იმის იქით უკვე მადლი არის თუ 100 წლის კაცი ლაპარაკობს ისე რომ არაფერი არ შეიძლება. ასეთი რამე იშვიათობა. და არიან მაგალითად საქართველოში 99 წლის ნოდარნათაძე 90 წლისა მარიამ ლორთქიფანიძე რომ ლაპარაკობენ მაინც ლაპარაკობ ხა დიდ სიბძნებს არ იძახიან მაგრამ სასიამოვნოა რა ამ ასაკის ხალხი ხელით არ დაყავთ და ხუთი კაცს არ მიასვენებს არ მოასვენებს შიოლაშვილივით აი ესენი ზიან და ლაპარაკობენ კარგი მეხსიერება ცოტა ყურთასმენა და წაერთვათ აი ეს მაქსიმუმი მაგრამ 100 წლისა და რაღაცა საქართველოში კი არა აღარსა და აღარ არის რო უდენა აზროვნებს აი ასეთი არის ცოდვის შედეგი მეგობრებო და ძალიან სევდის მომგვრელი ადამიანი, ცოტა ხანს ხოვრობს ადამიანი. სისულელებში ვატარებ და უცებ ისე მოვიხედავ და ჩვენს უკან 60 წელია და უი რამდენი რამე თურმე დამჩა გასაკეთებელი. უფრო მეტი ვერც მოვასწარი რომ მე სიყვარულა ახლობლებთან არ ვცალია. გაჩნდა ტერმინი არ მცალია. არცალია ცოლს ქმრისთვის გადაパンწალებულია ორივე. არცალია ახალგაზრდებს ერთმანეთს ზოგი იქ არის, ზოგი აქ არის. არის კომპიუტერით ურთიერთობები. სულ სხვა განზომილებაში ვართ. სტრესი გაძლიერდა. სტრესის შედეგად ადამიანები ფაქტურად თუ წამლები არ დალეს ყეფავს. ესე იგი ყეფარე ძაღლების პლანეტაზე ცხოვრობთ. უხეშ შედარება, მაგრამ მომიტევეთ ახლა. გასვიზამთ ხანდახან, ესეც უნდა დავახასიათოთ ჩვენი ბინძური ბუნება. აბა ვერ გავიგებთ ქრისტეს მადლს. ასე რომ ალაქიას მერე ცა შეჩერდა. არაფერი იუწება არ არის. უცებ იხსნება კარები და თქვი მთავარი ძეგნი ახალი აღთქმა მათეს სახარება. და მათ რას ხედავთ? რომ აქ უკვე ძეგნი შობიშა იესო ქრისტესი რა ხდებოდა ამ 400 წლის მანძილზე? გადარბენით ამასაც გეტყვით მაინც ხო ინფორმაცია გქონდეს რო კვეთრო დაგაინტერესოთ და სადღაც მერე მოიძიოთ. ესე იგი აღმოსავლეთში სამი ძლიერი იმპერია ჩვენ გავეცანეთ. დომინატობს სოფლიოში ეს არის ასურეთი, ბაბილონი, ხო
ხო ეს ჩვენ ვისწავლეთ ერთ დაადრე და ისრაელთან მიმართებაში ვისწავლეთ 120 წელი იყო ეს იმპერია ბაბილონი მეორე ბაბილონი იყო 70 წელი და ბაბილონი თავისუფლი მერე ძლიერმა მედოს პარსეთის იმპერიამ დაიქვემდებარა და ეს იყო აღმოსავლეთში ყველაზე გავლენიანი სახელმწიფო ძალაუფლების თვალსაზრისით მაგრამ ამას ანგარიშს უწევდა ეგვიპტე ეგვიპტე ჯერ კიდე აღაფავდა სულს და აქ გავჩერით აი ეს მევატოვეთ ესე იგი ისრაელი დავტოვეთ სპარსეთის გავლენის ქვეშ. იმჟამინდელ მსოფლიოს განაგებს სპარსეთი და უდიდესი არის ტერიტორია მისი. ესე იგი აღმოსავლეთი დომინანტობს ამ თვალსაზრისით. 480 წელს ძველი წელთაღრიცხვით. ქსერქსეს სპარსეთის მეფე იმარჯვებს საბერძნეთს. მაგრამ იმავე წელს ეს თერმოპილესთან მარცხდება ბერძნები. დასავლეთი უკვე აღმოსავლეთს რეჭდავება და ვინ აიღებს პირველ ადგილს ამ ძალაუფლებისა ხო იმპერია. ვინ რომელი მოვა ახალი იმპერია. Ну, ახალი იმპერიის წინასწარმეტყველება დანიელის მერვე ციგნი, მერე ჩვენ წინასწარმეტყველებს რომ ვისწავლეთ ამას გავეცნობით, დაწერილი. იქ აღწერილი ეს. როგორც აღნიშნეთ, მეორე ძველი წელთაღრიცხვით 480 წელს ქსერქსე იმარჯვებს საბერძნეთს თერმოპილესთან, მაგრამ სალამინთან მარცხდება. ეს ბრძოლები ისტორიულად ცნობილი არის. 323 წელს დასავლეთიდან მოდის აი ეს დანიელში რომ აღწერილი თხის რქა, აი ეს ალექსანდრე მაკედონელი დიდად წოდებული, სრულიად ახალგაზრდა. და გაერთიანებული ძალებით ამარცხებს სპარსეთს და აი ეს შემოვიდა უკვე ახალი მართველი სისტემა. ერზნული ცივილიზაცია აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ გადმოვიდა ძალაუფლება. 322 წელს იერუსალიმში ალექსანდრე მაკედონელი შედის და ეს წინასწარმეტყველად სრულდება, რომ აი იერუსალიმს არ დაანგრევს. გამოუტანენ დანიელის ციხეს და ეტყვიან აი აქ და გაჩერდება. 323 წელს ალექსანდრე მაკედონელი ყდება. ამის იმპერიას მისი 4 მხედართმთავარი ინაწილებს და ხელიდან ხელში გადადის ისრაელი როგორც ერი. ეს არის პერიოდი როგორც გითხარით ის 400 წლიანი რა ხდებოდა ისტორიულად. სანამ ჩვენ შევაღებთ ვთქვათ ახალი აღთქმის კარებს წინ რა ისტორიული მოვლენები უსწრებდა ამას. როგორც აღვნიშნეთ ცადუმს არაფერი არ იწერება ძველი აღთქმა რო დამთავრდა. ცადუმს ნიშნავს ღვთისულიერი რო არის წეგნი. ღმერთი თავის მითითებებით აღარაფერს აღარ აწერინებს არავის. და ბოლო მალაქი არის. ალექსანდრე სიკვდილის მერე ეს 4 თავისის ინაწილებენ იმას და ასე გაბატონდა უკვე დასავლეთი და ფარხმალი და რამა აღმოსავლეთმა. მაგრამ ალექსანდრე მაკედონელის მერე იმპერია დაიშალა. გადანაწილება წავიდა. იქ სირია წამოყოფდა, იქ სელევკიდები არიან. ისრაელი ერის ბედი როგორია? ისრაელს იპყრობს პტოლემეოსი და იქვემდებარებს. 166 წელი ისევ ძველი წელთაღრიც აღურძენ მას განიცდის რაღაც ეროვნული სულისკვეთით ისრაელიერი და აჯანყებას სათავეში უდგება იუდა მაკაბელი. მაკაბელი ჩაკუჩნიშნავს. აი იმის შედეგად გამარჯვებას ზეიმობენ. და მაკაბელების დინასტიიდან ბოლო მეფე არის ანტიგონი, რომელსაც ჰეროდე კლავს და ის გამეფდება მერე. მაგრამ გამოტოვებ კიდე პერიოდს რო არ დაგავლოთ 63 წელს ძველი წელთაღრიცხვით. პომპეუსი იპყრობს უკაბატონდება და რომი არის მძლავრი ამასობაში. 31 წელს ავგუსტუსი არის 44-ში სენატი მეანიჭებს ჰეროდეს ველიკი როარი დიდი ჰეროდე რომელიც სახარებაშია მოხსენებული ისრაელის მეფეთ ნაცვალი. ეს ჰეროდე რომელიც მისი წარმოშობა იდუმეველი არის ედომიდან ესავის შთამომავალია და ესეც ნახეთ რა დღეში ჩავარდა ისრაელიერი. ტრაგედია ხომ საშინელი პიროვნება იყო ეს. არავის არ ინდობდა რა. ეჭვიანი იყო და მისი ადგილი არავის არ წაერთმე და შვილებსაც კი ხოცავდა. Ну ეს თალკე ისტორია და დაღალთ ამის მოყოლით. 4 წელი ძველი წელთაღრიცხვით, აი ესეთ პიროვნებაში იბადება იესო ქრისტე. ძველი წელთაღრიცხვით 4 წელი. რა კულტურული პარტიული ისენი ყალიბდება ამ დროს ხამ 400 წლის მანძილზე. წარმოიშვა 4 გავლენიანი პარტია: ფარისევლები, სადუკეველები, მწიგნობრები, ჰეროდიანელები. აი ამ სივრცეში ჩვენ ახლა ახალ აღთქმას შევდებთ, აი ზოგადად ეს ისტორიული ეს ფონიც წარმოვიდგინოთ, თორე ისე ვერ გავიგებ მთელი რაღაცებს. წინ უსწრებს აი ცამ გახსნა პირი და ლუკა მახარებელი და გებულობთ რომ ზაქარია იერუსალიმში ერთ-ერთი წირვის საკურთხეველთან თქომის დროს ანგელოზი ეუბნება ინფორმაციას რომ თან ასაკადასულები აშვილი არ უჩდებათ, იოანე ნათლისმცემელი გეყოლება შვილი. აი ეს არის უკვე ხმა რომ გაისმა. ცამ პირი გახსნა და ახალი აღთქმის ჩანაწერები უკვე ჩაწერა სწორედ ამ ეპოქაში ხდება. მთელი 27 წიგნის ისტორიის წერის თარიღი არის 40 წელი ახალი წელთაღრიცხვით აქიდან დაახლოებით 27-28 წელი 90-ის ჩათვლით. სადღაც პირველ საუკუნეშია თავდება ეს ყველაფერი. ბოლო წიგნი არის გამოცხადება. ესეც გითხარით რომ ახალი აღთქმა 27 წიგნის განშემო 4 სახარება არის, საქმე მოციქული და წერილები 14. მე ვაკუთვნე პავლეს ზოგი აკუთვნებს 13 და მე 14 არა მარტო მე და ასევე პეტრეს ორი წერილი და ამ შემდეგ ეს იცით ახლა არ მინდა ამაზე ჩხარო ვლაპარაკო რა
Eğla rogit harit, tavarit zigeni, ahalaklamaşı, mate sahareba, mateden, unik aluri aris ez zigeni. Cerirti imit orom, zöyle yaktkemiz, katvali zinez bigarişe. Am zekşi, mimubne ul citatep, zveri gavi gert, rodiz dara kontekstçi xamarops, suli zimnes mer mate, mes me baje mate. Xo me baje ruva tavis tavs ro uzotep, su vargiz, misi vet zigeniz, me cxre tavis mi cxre mulşi aris. Sa interesot gavxadot, temarom, ay rahat snayret, siqvarli şeyqvarot ez zigeni. Onlar bebiz gülzik bebiye de getirdi ratom. Aki metsim konuda tavizörse gülzik vada modgama sürüp irulatır sakarı var. Gada vakti imagas. Genealogiya, kom et matestan ruari, atse sakarı başı Lukas garda, genealogiya arkutu ve Markustan arkutu ve Yohanestan. Ama sat salge, getirdi radan nişnoli bakamas. Da tu am gasagreps vipovit. Gasagreps genealogiz citralamaz da sakit xiyari. Da am nişnoli bak genealogas. Ratom itzqeba, tkvat, tsigni shobisa Yesu Kristisa, dzisa Abrahamisa da dzisa Davidisa. Ახარება არის სპეციფიური იმით, რომ 600-ზე მეტი ციტირება ძველი აღთქმისა. ამდენი ძველი აღთქმის ციტირება არც ერთ იმაში არ არის. შემდეგ საინტერესოა 4 რატომ სახარება. იმიტომ რომ 4 კუთხისთვის არის გაგზავნილი. 4 ცივილიზაციისათვის. მათე ებრაელებისთვის, ისრაელიერისთვის, მარკოზი რომაელებისთვის, რომის იმპერია მაშინ, ლუკა ბერძნული ცივილიზაციისთვის, იოანე აღმოსავლური მისტიკური ფილოსოფიისთვის. ამას მე ცალცალკე შევავსებთ. ბევრი ამეთქი სალაპარაკო გითხარით და არ მინდა გადაგყალოთ.